ძალიან ეფექტური და ელეგანტური ჩანთა, რომელიც ნატურალური ქართული წარმოების ტყავისგან არის შექმნილი და აი ასე უცნაურად გამოიყურება გახსნილ მდგომარეობაში. არც ერთი ნაკერი არ გააჩნია საერთოდ, ძალიან მარტივად ეწყობა. აწყობილ მდგომარეობაში კი ეს ხდება ძალიან ელეგანტური კლაჩი, რომელიც საკმაოდ ტევადი არის, რომელშიც ეტევა ტელეფონი, საფულე, გასაღები და კიდევ რამოდენიმე ქალბატონის ნივთი. აი ასეთი ძალიან მაგარი კლაჩი. ხოლო ერთი მოძრაობით, აი ასეთი ჯაჭვის დამატებით, რომელიც ორივე მხრიდან უკეთდება და უმაგრდება ამ ჩანთას, ის ხდება საღამოს გამოსასვლელი ლუქის ძალიან მაგარი და ეფექტური ატრიბუტი. აი ასე შეგიძლია ის გამოიყენო, როგორც ოქროსფერთან შიახამო, ფეხსაცმელთან და აქსესუარებთან, ასევე გამოსასვლელ ნებისმიერ სხვა კაბასთან ან ლუქთან. მხოლოდ ეს ერთი ცალი არის ექსკლუზიური მოდელი მხოლოდ და მხოლოდ. ასე რომ გელოდები პირადში.